კვლავ ბუნდოვანია ახალგაზრდა ქალის გარდაცვალების საქმის დეტალები გაუპატიურების მუხლით ერთი პირია დაკავებული ოჯახს კი ეჭვი კიდევ ორ მოქალაქეზე აქვს საქმე 26 წლის ყაზახეთის მოქალაქეზე ქალის გარდაცვალებას ეხება დედას თვითკვლობის ვერსიის არჩერა და ქალის გარდაცვალებაში ნათესავსაც ადანაშაულებს რაც შეეხება ბრალდებულ კაცს მისი ადვოკატი დანაშაულს უარყოფს გუგა დვალიშვილმა იცის ამ საქმის შესახებ უფრო მეტი და ის განაგზავს პირდაპირ ეთერში საუბარს გუგა კისმენთ თეონა როგორც შენ აღნიშნე ნამდვილად ბუნდოვანი არის გარდაცვლილი ქალის ყაზახი ქალის ამბავი ვინაიდან ჯერჯერობით არ არის დადგენილი გარდა თვითკვლობა ჩაიდინა ამ ქალმა თუ ის გადმოაგდეს მერვე სართულიდან თუმცა ოჯახი უარყოფს და არ ემხრობა იმ ვერსიას რომ შესაძლოა ყაზახ ახალგაზრდა ქალს თვითკვლობა ჩაიდინა და როგორც დედა გარდაცვლილის დედა ამბობს მისი ვარაუდით კვლელობა ჩაიდინა ორმა ადამიანმა პირველი ვინც არის ეს ბრალდებული თორდია და ასევე ოჯახი ასახელებს ვინმე აიდას მე მაყურებელს ვეტყვი რომ აიდასი არის ერთ-ერთი დამფუძნებელი იმ ყაზახური ქართულ ყაზახური კომპანიის რომელიც ფლობელიც იყო ასევე ბესიკ თორდიაც და მურად მეირბერკოვი რომელიც ქვეყანაში საქართველოში აღარ იმყოფება და მან მომხდარი ფაქტის შემდეგ დატოვა საქართველო რაც შეეხება კი გამოძიება მიმდინარეობს მხოლოდ გაუპატიურებისა და თვითმყოფობამდე მიყვანის მუხლით თუმცა ოჯახი მოითხოვს რომ საქმე დაემატოს ასევე კვლევობის მუხლის და გამოძიებამ დაიწყოს ამ კუთხით მუშაობას მე მაყურებელს ვეტყვი იმასაც რომ გარდა ყაზახი ქალი 5 მაისს გარდაიცვალა ის მერვე სართულიდან იპოვეს გადმოვარდნილი მუშინდელი დღე ჩემთვის ძალზე მძიმე იყო საკუთარი შვილის ცხედრის ამოცნობა მომიხდა მას სამშობლოში დღეს გადავასვენებთ ვეფხრობი ვერსიას რომ ის მოკლულია და ამის მტკიცების უფლებას გავრცელებული აუდიო ჩანაწერი მადლებს ვიმეტოვრებ ამ საკითხზე საქართველოსა და ყაზახეთის ხელისუფლებები ერთობლივად იმოქმედებენ მინდა რომ საქართველოს მთავრობამ ყაზახეთისგან მურად მეირბეკოვის საქართველოში დეპორტაცია მოითხოვოს არსებობდა მეორე პირი საქმეში ანუ თუნდაც იმ ოთახში სადაც მოხდა გოგონას გადმოგდება თუმცა ჯერჯერობით გამოძიება რა კუთხით წარიმართება არ ვიცით ეს ქალბატონი არ გადმოვარდნილა თავის თვითმკვლელობა არ უცდია ფიქრობთ რომ ეს იყო გამიზნულა დანაშაულებრივი ქმედება გაირკვა ახალი ინფორმაცია ბესიკ თორდიას შესახებაც აღმოჩნდა რომ მას შემდეგ რაც ბრალდებულმა შეიტყო იმის შესახებ რომ მურად მეიბერკოვი ძალადობდა სექსუალურად ყაზახ ქალზე იმან ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა მურად მეიბერკოვს და აიძულა მას რომ ქვეყანა დაეტოვებინა რის შემდეგაც უკვე გადმოიყვანა ახალგაზრდა ყაზახი ქალი თავის სახლში და იქ ცხოვრობდა 5 დღის განმავლობაში ადვოკატი ასევე საუბრობს იმასაც რომ საინტერესო არის მისთვის რამდენად ავთენტური არის ეს აუდიო ჩანაწერი რომელიც გამოქვეყნდა და რამდენიც ფიგურირებენ გარდაცვლილი და ბრალდებული პირები ამ აუდიო ჩანაწერში გოგოს დასაც ინფორმაცია ჰქონდა რომ მურად ბერბოკოვი ორი დღის განმავლობაში გაუპატიურებდა ამ მოქალაქეს სამწუხაროდ მიუხედავად ამისა არც თვითონ არც ერთ ოჯახის წევრს მის ოჯახის წევრს ამასთან დაკავშირებით განცხადება არ გაუკეთებია როდესაც მე შეიტყო და მოუყვა ამას რომ ასე და ასე მომექსა გამოუპატიურო მას მეორე დღეს წავიდა ფიზიკურადაც გაუსწორდა და ესეც დევს იმ მურადს ჭყალებში ცემა ბესო ფიზიკურად გაუსწორდა და წაიყვანა მაშინ აეროპორტში და გააგდო საქართველოს აუდიო ჩანაწერში ძალადობის კვალი და რამე ზეწოლა ისეთი რომელიც სისხლსამართლებრივი შემადგენლობა იქნება არა გვაქვს მეორე ავთენტურობა არ არის დადგენილი ეს არის ცარიელი ხაღალი დღეს გვიან ღამით დატოვეს ქვეყანას გარდაცვლილის დედა და ასევე დღეს გვიან ღამით მოხდება გარდაცვლილის გადასვენება ყაზახეთშიც 26 წლის ყაზახი ქალის გარდაცვალების საქმე მადლობა გუგა დვალიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში